ჩვენ თუ ჩვენ თავს არ ვსწავლობთ, ჩვენ თუ ჩვენ თავს არ ვხედავთ, ჩვენ თუ ჩვენ თავს არ ვგრძნობთ, ხო? ძალიან რთულია, რომ სხვა ადამიანში ის დავინახოთ, რასაც ჩვენში ვერ ვხედავთ. ამიტომ არის ხოლმე ემოციური ორმო, როდესაც ურთიერთობებს შორის ადამიანები ვერ ვავსებთ. ხშირად ეს ორმო ჩვენი ამოსავსებია, იმიტომ რომ გასაცნობიერებელია რამ შექმნა ეს ორმო. სისავსეს ვერასდროს სხვა ადამიანი ვერ მოგიტანს. სხვა ადამიანს შეუძლია, რომ შენი თავი გაგახსენოს, შენი თავის სიყვარულში დაგეხმაროს. ასევე შენ უნდა დაეხმარო მას. ეს არის იდეაში იდეალური ჰარმონიული ურთიერთობა. უფრო მეტად გაზიარება. დამოკიდებულება რატო ჩნდება, ხო, ურთიერთობებში? ერთ-ერთი ის არის, რომ იმ ადამიანს ვთხოვთ იმას, რასაც ჩვენ არ ვაკეთებთ. განა ვერ ჩვენ არ ვაძლევთ საკუთარ თავს. ხო, არ ვაძლევთ, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი სავსეა, როდესაც ადამიანი ბედნიერია, როდესაც ადამიანი რაღაც დონეზე კმაყოფილია და როდესაც ადამიანი თავის თავს რაღაცაში შეიგრძნობს, მას ვერც ვერაფერს წაართმევ და ვერც ვერაფერს მისცემ. ესე არის საერთოდ ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა.